გამარჯობა, სალო, როგორ ხარ? კარგად, მადლობა სტუდიაში ხო შეიძლება როგორ შევიდეთ ახლა? მადლობა. მოგესალმებით Georgian Times-ის მაყურებლისთვის. მაქვს ძალიან ცხელ-ცხელი და საინტერესო სიახლეები. ახლა ჩვენ ვიმყოფებით სტუდია Bravo Record-ში, სადაც ვამზადებთ ჩვენს ახალ სიმღერას, რომელიც დამიწერა ბორი კოშხიანმა და ტექსტის ავტორია ქეთი ორჯონიკიძე. ცოტა ხანში მოვისმენთ ჩემ სიმღერაზე შემიფასოთ, როგორ მოგეწონებათ. წავედით. აი, კარგია, ძანკა. დავიწყოთ. გამომიწოდე ის ხელი, ვიცი გინდა რომ დავიწყო. ამ სიმღერის სახელწოდება არის სიყვარულის ერთი შანსი. სიყვარულს ეხება, რა თქმა უნდა, ეს სიმღერა და ყველა იმ ადამიანს, ვინც ითხოვს თავისი პარტნიორისგან ერთ შანსს. ნახოთ, ის მიეცემა ერთი შანსი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიტანოთ. მინდა დღევანდელი დღით რომ ვიცხოვროთ, ბედნიერება ისე ჩვენ ვიპოვოთ. გავაზობ ჩემს სიყვარულს. ყველა ჩემი სიმღერა ასოცირდება ჩემს გავლილ ეტაპებთან და ცხოვრებასთან. ყველა სიმღერა მოგვითხოვს რაღაც ისტორიას, რომელიც მე გამოვიარე. სწორედ ეს სიმღერაც არის ზუსტად ასახავს იმ მომენტს, რა მდგომარეობაშიც დღეს ვარ და დღეს ვიმყოფებ. მე ისე შენამოვედი და გიმკიცო რომ შევისვალე, არ მინდა რომ დამივიწყო. ჩვენ თვითონ ერთმანეთს ვაპატიოთ შეცდომები და მიცეთ ერთმანეთს შანსი, რომ უფრო გაიფურჩნოს ჩვენი ურთიერთობები. მე 13 ეტაპისთვის ვარ იმ მდგომარეობაში, რომ ცხოვრებაში და მასთან მიმართებაში მინდა და მსურს ერთი შანსი, რომელიც მომეცა, მეც მივეცი მას და იმედი ამას გამოვიყენებთ ლოგიკურად. გიყვარდით ერთმანეთს. ვიცი გინდა რომ დავიწყოთ. შენთან შანსები როგორ არის? ძალიან საინტერესო და დამაინტრიგებელი იყო და მინდა რომ პირადად გავიგოთ. მეც მინდა, ნამდვილად შენიც მაინტერესებდა და ნუ ამიგდე სიტყვა. მოდი წარმოგიდგინოთ, თუ მარე დამყოლებ და კაცს მიყვავისო, უბრალოდ ჩვენ რაც გვეხება. მარკუს მეტრეველია დღეს.